Americii Shertobli Statebis prezidenti Barack Obama Indoechi vizitisas kveqnis premier-ministr Manmohan Singh shekhda preskonferentsiaze ori kveqnis liderebma saxamtipoebs shoris tanamshromlobis gaghrmavebaze savajro kontraktebze da regionshi politikur vitarebaze isaubres. Indoechi vizitit mqopi Americii Shertobli Statebis prezidenti Barack Obama kveqnis premier-ministr Manmohan Singh shekhda prezidentis ganzqadebit shtatebi Indoets gairos ushishroebis sabchos mudmiv tsevrat gaghtomashi daekhmareba. Americii lideri Indoechi 6 noiembrie chavida. Vizitis mtavari mizani or kveqana shoris tanamshromlobis gaphartobeba, romelic Obama sazrit 21 saukunis politikur surats gansazgrovs. Ჩვენ მრავალ მხრივ სტრატეგიულ დიალოგს ვემხრობით, როგორც ბირთვული სახელმწიფოები მივიჩნევთ, რომ მსოფლიო ატომური იარაღის გარეშე უნდა არსებობდეს, ხოლო ბირთვული განიარაღების პოლიტიკის გასავრცელებლად გლობალური ძალისხმევაა საჭირო. ბარაკ ობამამ და მანმოჰან სინგჰმა ერთობლივი კონფერენცია გამართეს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ორმა ქვეყანა მუსაფრთხოებისა და სტაბილურობისთვის ერთობლივად უნდა იმუშაოს. პრეზიდენტმა ინდოელ ხალხს სტუმართ მოყვარეობისთვის მადლობაც გადაუხადა და იმედი გამოთქვა, რომ მისი ვიზიტი ქვეყნებს შორის თანამშრომლობას გაამყარებს. Ჩვენი ქვეყნების სამართალდამცველ ორგანოებს შორის თანამშრომლობამ უპრეცედენტო დონეს მიაღწია. დღეს ახალ ნაბიჯებს ვდგამთ იმისთვის, რომ ჩვენს ქალაქებში, აეროპორტებში და საზღვრებზე უსაფრთხოება კარგად იყოს დაცული. Მადლობას უხდი პრეზიდენტს თანამშრომლობისთვის. Ჩვენ სახელმწიფოთა ეროვნული უსაფრთხოების შესახებ ეფექტურ დიალოგს ვიწყებთ. ერთმანეთს მოსაზრებები გავუზიარეთ. ვისაუბრეთ აღმოსავლეთ აზიაში, ავღანეთში, პაკისტანსა და დასავლეთ აზიაში შექმნილ სიტუაციაზე. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ინდოეთს შორის კოსმოსურ, ბირთვულ და თავდაცვით სფეროებში, ასევე სამოქალაქო სექტორში თანამშრომლობის გამყარება იგეგმება. ქვეყნის ლიდერმა 10 მილიარდი დოლარის ღირებულების 20 კონტრაქტს მოაწერა ხელი. Კერძოდ, ბარაკ ობამამ განაცხადა, რომ კომპანია ბოინგი ინდოეთს 10 საწვირთო თვითმფრინავს, ხოლო კომპანია General Electric-ი ინდოეთს 100-ზე მეტ რეაქტიულ ძრავს მიჰყიდის. მსოფლიო ეკონომიკურ რეიტინგში ინდოეთი მე-11 ადგილზეა. ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორები ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი და ჩინეთი არიან. ჩვენ გავაფართოვეთ ვაჭრობა და ინვესტიციები, რათა ჩვენს ხალხებს სტაბილური ცხოვრების პირობები შევუქმნათ. ძირითადად სავაჭრო შეთანხმებებს მუმბაიში მოეწერა ხელი. ინდოეთმა, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების სავაჭრო პარტნიორმა, დღეს სერიოზული ნაბიჯი გადადგა წინ. ჩვენ მივესალმებით ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილებას ინდოეთში ახალი ტექნოლოგიების ექსპორტზე ემბარგოს გაუქმების შესახებ. ეს ურთიერთმდობის გაზრდის მანიშნებელია. ბარაკ ობამამ ინდოეთსა და პაკისტანს მოლაპარაკების გააქტიურებისკენ მოუწოდა. მისი აზრით, დიალოგის საშუალებით მხარეები ქაშმირის პრობლემას გადაწყვეტენ. ამერიკის შეერთებული შტატები მიესალმება საკითხის დიპლომატიური გზით მოგვარებას, თუმცა ინდოეთსა და პაკისტანს შორის შუამავლის როლს არ შეასრულებს. ქაშმირში მოსახლეობის უმრავლესობა მუსლიმანია. სეპარატისტები ინდოეთისგან რეგიონის დამოუკიდებლობას ან პაკისტანთან გაერთიანებას ითხოვენ. სწორედ ქაშმირი გახდა კონფლიქტის მიზეზი ორ ბირთვულ სახელმწიფოს შორის, რომლებაც დამოუკიდებლობა დიდი ბრიტანეთისგან 1947 წელს მოიპოვეს. ამერიკის შეერთებულ შტატებს ამ პრობლემის გადაწყვეტა არ შეუძლია, მაგრამ ბატონ სინგს განუცხადე, რომ შტატები დახმარებისთვის მზად არის. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ბარაკ ობამა ინდოეთში სამდღიანი ოფიციალურ ვიზიტს დღეს ასრულებს. აზიური ტურნეს ფარგლებში ის ინდონეზიას, სამხრეთ კორეასა და იაპონიასაც ეწვევა.